ძირითად იცვლება მაინც გამოიწვია დანარჩენში 2015 წელს ვალდებულების გათვალისწინება მანუ ახალშობილთა დაკავშირებით დაბჭა განცხადებით რომელიც თანხაც ვერ იქნა უზრუნველყოფილი იმიტომ რომ ბიუჯეტი ამოიწურა 2015 წელს და ამჟამად გადმოვიდა 2015 წლის ბიუჯეტში ანუ ეს ჩავამართეთ პატარა ეგეთ ალბათ გაუმართავობა იყო და მე კომისიაზე მქონდა რომ კომისია და გამოვიდი შენიშნები არაფერი არ არის გათვალისწინებული არ ვეთანხმები ამ არანაირად კატეგორიული წინააღმდეგი მეცამეტე და მეთერთმეტე საკითხზე მქონდა ფიქსირო ასიათასკულიან საარადულებენ ან გაასწორებ ხარ გუშინა ვიმუშავებთ თან და ჩამოვაყალიბოთ თავგანთან. აი ეს ის მოდიან ამ ეტაპის დასახელთა რაღაცა და ამ საკითხზე ვიმუშავებთ. და იყო ამაზე იყო შეგობა რომ ეს გულა ამ საკითხში დაბეჭდა. ახალ დაბადებულებს ჩვენ დახმარებას არ გავწევთ, გავწევთ ახალისება საქმიანად. ნუ ტექნიკურად ეს შეიძლება არის სათაურში დაშვებული. ახალისება რა შეგეძლო ახალ დაბადებულებს ერთ კვირამ დაუფთან საკითხს. ერთი რაღაც ჟენი არის. ასე კი მე ეს ყველაფერი მომიტა რა ხოლმე. ის მომდა ეს ეს მომდა მე რა მაინტერესებს ბავშვი რო იბადება დედოფლის წარველია დედასთან მამაც ბავშვი იბადება თქვა თბილისში სიტყვაზე მაძლევს უყველა დედოფლის წარველის წარმოშობის ბავშვის ახალისება ის 300 ლარი ეს ვინაიდან ახალისება და დემოგრაფიული პრობლემა ყველა რაიონში ანუ ესე ინდივიდუალურად ხრის ყველა რაიონი ამ პრობლემებს ჩვენ ესე ჩავთვალეთ საჭიროთ ფაქტობრივად აქ უნდა ცხოვრდეს, ანუ ჩვენი რაიონის ბავშვი უნდა იყოს ესე ეგრეთ წოდებული, ცხოვრები აქ უნდა იყოს და აქ უნდა იზრდებოდეს. ჩვენს რაიონში უნდა იყოს ორი უმშობელი რეგისტრირებული, მაგრამ დემოგრაფიულად ჩვენ რო გავიზარდოთ და ეს პრობლემა აღარ იყოს ყველა ქალაქში გარბის და პირობითად თვა უფრო ეს ხოლმე ჩვენი რეალობაა. არა, აქ ვერ დავაბრუნებთ, მაგრამ აქ უნდა ცხოვრდეს. თავარი მიზანი ამ წახალ პროგრამის ახალისების ეგ არის ჩვენი გადმოსახედიდან, რომ უნდა ცხოვრდეს აქ. და ყველა თბილისში აქვს თბილისში ხუთასი ლარი. დიახ, თბილისში აქვს კი ამიტომ პროგრამები აქვს და შეიძლება რომ ისარგებლოს იმ პროგრამებით, ახალ პროგრამებითაც. პირობითად თან ხო? ან შეიძლებაოს იმ პროგრამებს რეგისტრირებული ბავშვი არის მასეთი დედოფლის წარმომადგენელი ოჯახი წასული და რეგისტრირებული არ არის მშობლები და იქაჩნდება თქვა დიგაცხოვრობენ სამშობლოდან არაფერია მასეთი რატო უკეთრეთ თუ წახალისება ბოლომდე წავახალისოთ რა მნიშვნელობა აქვს ახალისება ჩვენი რაიონის გამრავლება ჩვენი რაიონი არ არის თუ რეგისტრირებული ჩვენი როგორ გამოდის კიკიბატონი და რეგისტრირებული ხო ახალი მშობლები ამას სარჩო ნახა ცენტრალური კანონდორულ არ არეგულებს მაგრამ ჩვენი რამდენი შემთხვევაა როდესაც არც იკვირდება და არც აღარ რამდენი ჩვენ ძალიან არ ნუ დავაებს გავშევით ნაციონალურ. ვახალისებს მივცეთებ 300 ლარი და დავამატებს. მიგონი არასწორად არის გაგებული. სად დაიხოდება რა არა. სადაა ესე იგი, როგორც ვიცი, თქვენ უნდა მოითხოვოთ გამგებლის წარმომადგენელზე ცნობა, რომ ფაქტიურად ეს ადამიანი ეს ოჯახი ცხოვრობს თუ არა იმ მომენტში, თქვა ზემოქეთში, თუ სამი თვის წასულია, სიტყვაზე ან ერთი თვის წასულია და იმ მომენტში არა ცხოვრობს, როცა ბავშვი დაბადება, ჩვენ არ ვაძლევთ იმ 300 ლარი. ხოსი ეს ვაიდი სად მივდივართ აი უბრალოდ მივდივართ ნაციონალისტთან არა სამი ჩვენი დაუჩენი საზოგადოებაში იყავდა რა ისე რომ ნუ შეხო სამი სტაფულარ წასულა ორი პატრიარქმა შექმნა უამრავი სამშვიდიანი წაიყო ოჯახი იმით რომ ნაციონალისტური სამშვიდიანი შეკრიქტა ჩვენც ის სამას რა სწორად თუ მივუჭერ სამი მინდა რომ
რაღაც ის გავაკეთოთ ეგია დანაზოგი. Მოდი სხვა კუთხით, მე მაგის საშუალებებით წარსულოთ და თუ გაინტერესოთ დავჯდეთ და მე გეთქვით სამა დავზობოთ ის ბიუჯეტში ფული. Აქ ნუ დავზობ. ბარღების გაჩენაში ნუ დავზობ. Правда, შვილების გაჩენაში. ძალიან ხოდა. მე სულ ყველა დეპუტატს მოგიწოდეთ აი კონკრეტულად აი ბავშვების დემოგრაფიული პრობლემა და ნუ მიცემთ ხმას იმას რომ ეს დამტკიცდეს. ეს არის არ შეიძლება. Ну, а халисев даадзе ниеци, ано ахвецмине, да. Ниеци. Да, матолобас,